Set me to the baseball sheet. There is Mark's fashion show. African Night of Love, queer. Apricot, Timmy, Psyrka, that's what I think. Kagi, snap. Hada, Universität ist mehr, mad mil divan. Da, wie picker parem. Looks at David, up to come. It's me. Video, or the damage, yeah. Ik. I'm going to go to the house and go to the house. I'm going to go to the house. Hi, Sarah Mwakwa, makiyaj is kavi kete. Natural uri turagat se kete kai kete tuda. Chemi orienti esare. Da, video vari kha fashion shows e. Sol ekusi gogo vart da sam jumna kamovi tuda iseti kaosi ikneba. Art telefonis drome ikneba art vlogi vist art sarapris. Aserom foto tu movizi ramutini metris da kuiris mere fashion show da. Magazine Madlubeli Viknebi. I had already. I don't know what to do for Spaza. I'm going to go. Hey, hey. You're the first one here? Yeah. Hey, how you doing? First time in a lifetime. I'm sorry, Tony. Savali Piliki. Gymshi personaluri treneri. Personaluri treneri gava ukme. Mitoro finansebshi chota situxchiria. Da esakuya an dres gadamchada shemde kuirashi erti sezoni. Da mere ukve chemtvis ukneba anu gymshi sevda divar, magram gymshi am sportatvashi da. Dres zan bevri gegmebia, zanliuna chavuqana dabla. I'm going to go to the house. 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 I'm going
პირველად მოვიდა ისე რომ მარტო ვიხდი, ანუ წერილის სახით. აქ ყველაფერი ბილები და რაღაცები ესე მოდის რა. უნდა გადავალო თვალი თუ არის ონლაინ გადახდა, იმიტომ რომ შენი ჭირი მე აზი არა ვარ, აი ეს რა ვუყო ამას. ხოდა სადღაც იქნება ინსტრუქცია ონლაინზე, სადმა შევიდე და სადმა გადავიხადო, იმედი მაქვს. თუ არა და აქ არის მაგათი მისამართი, ჩემი მისამართი, აქ ფას ჩაწერ, კარტის მონაცემებს შეიყვან და გაგზავნი ისე უკანა, ძალიან არ მინდა რომ ეგოქნა, აი აბსოლუტურად არ მინდა. ისე ვფიქრობდი რომ შემდეგ ვიდეოში გადამეღო ცოტა ისეთი თემა, აი ეხლა მთლად ისე ვერ ვიტყვი რომ აქ ცხოვრება როგორია, იმიტომ რომ რა ვიცი, ყველა ცხოვრება განსხვავებული, რა ვიცი. ხოდა მით უმეტეს ნახევარი საქართველო ნიუ-იორკში და კალიფორნიაშია და უმეტესობა ხოდა დარწმუნებული მე ცხოვრება ბევრად სხვანაირია, იმიტომ რომ ყველა შტატი სხვანაირია და ყველგან სხვანაირი კანონებია, კარჭ ყველაფერი სხვანაირია. მე შემიძლია გადავიღო ჩემში როგორია რა, აი ბილების გადახდა, როგორ მოდის, როგორ ხდება, რამდენია და მსგავსი რაღაცეები რა. ხოდა მითხარით თუ გაინტერესებთ, მე მაგალითად სხვისი ვიდეო ეგეთ თემაზე დამაინტერესებდა. ხოდა რატომაც არა. ახლა დავით საქმეს მივხედავ და შუა დღისკენ დაუბრუნდები ჩემი პორტფოლიოს იდეები უნდა გაჩვენოთ, როგორც ვაკეთებ ბიზნეს კარტა შემიძლია გაჩვენოთ და კიდე ესა ქვია CV და ეგეთ რაღაცები. კიდე სამსახურები უნდა მოძებნო და უნდა შევიტანო CV-ები, რა ქვია ქართულად მაგას? გავგზავნო CV-ები და მივიტანო კიდეც. აქ დიდად მიტანას არაფერსები, იმიტომ რომ არავის არ აქვს შენ ნერვი რომ გიღიმოს და გამოგერცო, ანუ გაღიმება ძალიან უყვართ, მაგრამ რატომაც CV-ის მიტანა დიდად არ უყვართ, არა და მე გადავიპრანჭები ხოლმე და ჩემი CV-ს მიოალეს არა გამოგზავნეთ. ახლა ნახოთ რომელიმე ისეთი მაღაზია, კომპანია და ასე შემდეგ, თუ იყო რომელსაც არ აქვს ფიზიკურად მიტანაზე პრობლემა, ალბათ ვეახლები ჩემი დიდებულებით. ახლა თუ არ და გავგზავნი. შემდეგი ტრიმესტრი ქვია, ტრი არა 4 მესტრი არის ბოლო ჩემთვის და მან ვიღებ internship class, რომელიც არის ვიყავი და პრაქტიკანტად რა და მან უაჭველი მჭირდება რომ ერთი კომპანია იყო, რომელიც მე დახასიათებას და რეკომენდაციასაც დამიწერს და დაკრედიტებისთვის ქულებსაც მომწეს, შეფასებას და ასე შემდეგ და მე უკვე ისეთი სამსახურნა ვიპოვა, რომელსაც ანუ დავრჩები და მარტო 11 კვირით არ არის. კიდე სხვადასხვა რაღაც გეგმები მაქვს დასაქმებას და დაკავშირებით, რა ვიცი, მაგის გამოს ვაპირებ თუ არა, მაგრამ რომ უნდა მივდგებოდი ეგ კი ვიცი. ის პორტ დარბაზიდან რომ დავბრუნდები, მე კომპიუტერთან დავჯერ და ერთი რაღაცას გადავავლოთ თვალი. ტექნიკი მაქვს დღეს და ყავით გავიჭიპე და წარადგენებია. ძალიან თეთრი ვარ და მგონი დაზაგრო ასე ჭირო. ეს დავიტოვო. კიდე მისმი. ოკეი, წავედი. აქვს კანის არა დაავადება არ არის, უბრალოდ ბავშვი ალერგიულია და ერთი ნემსი ჭირდება 6 კვირაში ერთხელ
და ახლა გაიკეთებს ნემს და მე სალონში წავალთ ხოლზეგ და გავიპრანჭებთ ძალიან და ძალიან ვაპარაკობს და კანის მოუწესრიგდება ამ ბოლო კვირებში ვერ მივიყვანე და აწითლდა უკვე იქიქება გოგოებო ძეკასებო დღეს გადავწყვიტე კიდევ დამეკრა ფრჩილები ისევ და ისევ აი ესეთი დიზაინი მაქვს ჩემ ფრჩილების appointment არის შემდეგი კვირის 4 შაბათს ანუ რა იცი დღეს რა დღეა დღეს არის 4 შაბათი ანუ ზუსტად ერთ კვირაშია და მანდიდან გამომდინარე აი ეს მეგონი პირველად ნახე ცხოვრებაში. მინდა რომ ერთი კვირა აი ესე არ ვიარო. და უფრო ლამაზად ვიარო. ეს რა არის? მოიცა ერთი წამბრო. წებო ხო იცით? ფრჩხილის წებო, ანუ ეს არ დაგჭირდება, როგორც მივხვდი. ხო, ეს არის ქისის, აი ესეთი. და როგორც მივხვდი, სილიკონის წებოები მოყვება, რაღაც უცნაობა მოყვება. ხო, ეხლა ბორშტი ხოდინა. ცოტა გაურკვევლობაში ვარ, იმიტომ რომ აქის წებოს დავინახე. ხო და წებო გინდა თუ არ გინდა? ჩამოყა. აი, რაღაც ერთი ვცადოთ მაშინ და რასთან გვაქვს საქმე, მე მივხვდები თავბოთ. აი, დაუშვოთ და დავიკარით ეს აქ. მე რა ხდება? ეს ინსტრუქცია არ მოყვა? ხო, ანუ ნაკლეიკასავით არის. ძრო, ეს წებო რაღაცაა შეგაცი. აი რა არა ფორმა ხა ეს წვეტასი რა. ესეთი რაღაცა ჯილი რაღაცა არის. ჩხილზე დაიკრა. ესეთი მომივიდა. ჩხილზე დააკრა. და მე აქ ერთი ის აქ გამჭურვალე. მოაძრავ. და მე ჩხილსაც მიაკრა, როგორც მივხვდი. იმე. ეს ეს არის რამდენიმე წამი დააჭერ. აი ესე ჩემ ჩხლები. აუ ზაზე ფიქრობდი ეს შევიკიდე ესეთი ცრემლი რაღაც. აი ფორმა მომწონს, მაგრამ მოკრე ჩხლებს მგონი ესეთი მრგვალები არ აქვს. მოკლედ. წავედი ხა ბავშვებს გავაშველებ. მედია მოგეწონათ. თი კვირა გავაძებინე კი, მეორე დღეა. ეს არის ჩემი კომპიუტერი ოთახი. ვირუსები თავად სავსე. თვითონ პორტფოლიოს კი გაჩვენებთ. მაგრამ ძირითადად ჩვენება მინდოდა ჩემი ბიზნეს კარტა როგორი იქნებოდა CV და ასე შემდეგ. ხო, ეს არის ჩემი პორტფოლიო, რომელიც არის 48 გვერდიანი. აგერ არის ჩემი სახელი. და მაქვს 5 პროექტი, რომელიც გავაკეთე. რამოდენიმე არის წარმოსახვითი. ეს არის მაგალითად რეალური კომპანია Everlane არის ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, მწვანე კომპანია, რაც იმას ნიშნავს, რომ სოფლიოს არ აბინძურებენ პლასმასებით და რაღაცებით, იყენებენ ბუნებრივ რესურსებს, იყენებენ იმისთვის, რომ შექმნან თავიანთი რაღაცები, ასევე იყენებენ უკვე გამოყენებულ და მეორედ მოხმარებად პლასმას, სოციალური მედია, როგორ რეკლამას და ასე შემდეგ მარკეტინგს უკეთებენ და ასე შემდეგ. ალტავისტა არის მეორე, რომელიც არის შეთითხმული ჩემი მოგონილი კომპანია, მარკეტინგის კომპანია, რომელიც სხვა ბიზნესებს ეხმარება მარკეტინგში. რას აკეთებენ? ეგ მაქვს ჩამოთვლილი, როგორ აკეთებენ, რა შედეგი იქნება და ასე შემდეგ. მასტერკლასებიც ქონიათ, აგერ სინია ფასები და ასე შემდეგ. ეს ენ ყველაფერი მოგონილია. ესეც მოგონილი კომპანია არის Anonymous, ანონიმური ანუ ქართულად. და ვინ არის ეს კომპანია, ვინ არის ამათი მომხმარებელი, ეს კაცების აი ესეთი სტილის კომპანია. როგორი ტრენდები აქვთ მაგასაც ვაჩვენებ, ეს არის ლოგო საიტზე, როგორ უდევთ ეს თავიანთი advertisement და როგორ აქვთ თავიანთი საიტი მოწყობილი. ეს არის მაგათი თვიური ფინანსების გასავალი, შემოსავალი. ესენი ძირითადად თლად მოგონილი და შეთითხმული ყველაფერი არ არის, რა თქმა უნდა. მოძიებული მაქვს სხვადასხვა კომპანიების მაგალითებიდან გამომდინარე, რომ უფრო რეალური იყოს.
ესენი არის შემოსავლები, ესენი არის ხარჯები და დაანგარიშებული ეს ყველაფერი შემოსავალ გასავალ ხარჯები სუფთა მოგება რამდენია, აი აგერ არის რა მერჩენდა ის აკვდა, ანუ რა პროდუქციას ყიდიან, აქ არის ჩამოთვლი. ეს არის ჩემი ჟურნალი, რომელშიც ვიყავი executive, აი მე როგორ ვერ ვიტარმაქსავს, executive editor, ქართულად რომ მითხრათ, ვერც გადავთარგმნი. აქ ვლაპარაკობ როგორი ჟურნალია, რისთვის შეიქმნა და ასე შემდეგ. ეს სახელებია, რის რუბრიკაშიც მე ვიყავი და რა როლი მქონდა და რეები გავაკეთე იმისთვის, რომ ეს ჟურნალი წარმატებით შეგვექმნა. ეს არის visual merchandising, რა როლი აქვს ვიზუალურ გაფორმებას მაღაზიებში და ასე შემდეგ, რა მნიშვნელობა აქვს, როგორ უნდა გავაკეთოთ, რა უნდა იყოს გათვალისწინებული და თვითონ როგორც ასეთი აი visual merchandiser-ის როლი რა არის ბიზნესში. ესეც ასე. ეხლა გავიხსენო სად არის ჩემი, ხო, აქ არის ეს PDF. ეს არის ჩემი ბიზნეს ბარათის პირველი გვერდი. ეს არის ჩემი ლოგო, მარტო ეს არის ლოგო, ეს ორივე ერთად არის ლოგო, რომელიც მე შევქმენი. ეს ლოგო არის Native American tattoo language, თუ რაღაც symbol language და ნიშნავს growth, რომელიც ნიშნავს განვითარებას და ზრდას და ძალიან ახლოს არის ჩემ ინტერესებთან, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ჩემ ცხოვრებაში აღმოვაჩინე ზრდა და განვითარება ძალიან დიდი დოზით და ასევე მჯერა რომ უფრო მეტი იქნება, ამიტომ ძალიან ახლოს იყო ჩემ სულთან და გონებასთან. ამასე დავაპატა ტელეფონის ნომერი, იმეილი და რაღაცები, რა თქმა უნდა მითითებული მაქვს და fashion marketing and management მიწერია აქვს. აქვს არა, აქ. ვერ ლაპარაკობ, მე ვაფშე ვეღარ ლაპარაკობ. და მთლიანად ეს ბიზნეს კარტა ორივე მხრიდან იქნება მატე. და აი ეს იქნება პრიალა პრინტით, ცოტა ამობურცული და ახაც იგივე მატე ნაცრისფერი და შავები იქნება პრიალა, ცოტა ამობურცული. ეს არის ჩემი creative resume, რომელიც არის CV ოღონდ გაფორმებული. ეს ძირითადად გამოიყენება სადმე კომპანიაში, რომ მიხვალ, გადასცემ პირადად შენს cover letter, ქვია თუ რაღაცა, და ბიზნეს კარტა, ყველაფერი რაღაცა პატარა ქითივით არის შეკრული, გადასცემ და აქ რა თქმა უნდა შენი ლოგო, პირადი მონაცემები, ყველაფერი, education და ყველაფერია, რაც კი ცხოვრებაში ჩაგიდენია და ღირსშესანიშნავია. და ასევე არის დასაპრინტად და გასაგზავნად ვიღაცეების mail-ზე და არა email-ზე. Email-ით აქ აუცილებლად მოგაგზავნო Word-ის დოკუმენტი, ეს ილუსტრატორის დოკუმენტია. Word-ის დოკუმენტი უნდა გაგზავნო აუცილებლად და იქ ეგეთი გაფორმებები და ლამაზი ნაწერები და რაღაცები არ იქნება, ძალიან ჩვეულებრივი ლოგო და მე როგორ მარტო ნაბეჭდი იქნება, ანუ ესეთი გაფორმებული, აი აქ როგორც დაინახეთ ეს ცალკე დაწერილი სხვადასხვა შიფტებით ეს ლამაზები, წესით არ უნდა იყოს. ეს არის cover letter, რომელიც არის ძირითადად პატარა რაღაც შესავალივით აკეთებ, ხანდახან პირიქით ამაზე სამადლობელ წერილს წერ და ისე გზავნი, ან მიგაქვს რაღაც მსგავსი დანიშნულება, ზუსტად არც კი ვიცი. კიდე გავაკეთე envelope, რა არის ქართულად, კონვერტის დიზაინი, ანუ კონვერტებს უკვე ვიყიდე საიტზე და ამას რომ მივიდან იმ დასაპრინტ კომპანიაში, ამ ლოგოს მივცემ და დამიპრინტავენ ზედ ჩემი მისამართი და ტელეფონი, არა ტელეფონი აწერე, მისამართი აწერია და ჩემი ლოგო აქვს და მქონი სულ ეგ არის. ხო, ესეთი იქნება დაახლოებით ჩემი პორტფოლიო, რომელიც იქნება 11x14 რაღაც ეგეთი ზომა, ანუ რვეულის ზომა არ არის, ცოტა დიდია, რაღაცა დიდი ჟურნალები რო ამსგავსი ზომის არის. ესეთი პრინტი იქნება, ანუ ვითომ გრანიტს თუ რაღაცას რო გავს, ზედ იქნება ჩემი ლოგო ცენტრში. ეს არის ჰორიზონტალურია ჩემი, ესეთი იქნება ვერტიკალური, ანუ ჩემი ლოგო აი აქ იქნება. ამოტვიფრული თუ ამომწვარი თუ რაღაც ეგეთი, შავი. და რა ვიცი, წესით ნორმალური იყოს. ანუ გასაუბრებაზე რომ მივალ, ვეახლები ჩემი
პორტფოლიოთი და რაც გაჩვენეთ creative resume ანუ გაფორმებული CV-ით და business card-ით მაკულაპერს გადავცემ და მე მეკნება გასაუბრება და მე დიდი იმედი მაქვს რომ ამოყვანენ სამუშაოდ. სულ გიყო. აქვე ისიც უნდა გითხრათ, რომ ძალიან ცუდი სიტუაცია მაქვს ახლა, ამიტომ ვერ ვასწრებ და ვერ ვაკეთებ ვიდეოებს რა და ბოდიშს გიხდით, რომ სულ იმას გეუბნებით, რომ გამოიწეთ ჩემი არხი და ამ დროს მე ვიკარგები და კვირობით და თვეობით არ ვდებ ვიდეოებს. მაგრამ ამ სიტუაციიდან გამოუძრები, დავალაგებ ცხოვრებას და დაგიბრუნდებით. და შემდეგ ვიდეოს არც გპირდებით, როდის იქნება, იმედია რამოდენიმე დღე კვირაში. მოახერხებ და ერთი თვე არ გავა. მაგრამ რაც უფრო კონკრეტულად მეცოდინება რა გაინტერესებთ, უფრო მალე გადავიღებ იმედია ვიდეოს. მე უკვე ჩემი იდეები მაქვს, მაგრამ მაინც მითხარით, რის ინახვა გინდათ. Thank you.